აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ზუგდიდში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას შეხვდა და მათ საჭიროებებს გაეცნო. გიორგი ჯინჭარაძე ლაღიძის ქუჩაზე მდებარე ჩასახლებაში სამეგრელოს ზემო სვანეთის რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან იმყოფებოდა. ის მოსახლეობას პრობლემური საკითხების დეტალურად შესწავლასა და აფხაზეთის მთავრობის კომპეტენციის ფარგლებში დროულ რეაგირებას დაპირდა. ქალაქ ზუგდიდში დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებაში შევხვდით ჩვენს დევნილებს, სადაც მოვისმინეთ მათი პრობლემატიკა, საჭიროებები, გამოწვევები. აფხაზეთის მთავრობა მოახდენს სიტუაციის ანალიზს და შესაბამისად მყისიერ რეაგირებას მათ გამოწვევებზე და პრობლემებზე, მათზე ზრუნვა და სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესება ერთ-ერთი უმთავრესი მიზანია ჩვენი მთავრობისთვის. ვიმყოფებით ზუგდიდში თაბუკაშვილის დევნილთა ჩასახლებაში, მოვისმინეთ გამოწვევები, რაზეც დაპირდა ბატონი გიორგი, რომ გაეცნობა საკითხს სიღრმისეულად და მიიღებს მყისიერად გადაწყვეტილებას. გაგრძელდება მსგავსი ტიპის შეხვედრები, ჩვენც აქტიურად ვართ პარლამენტი ჩართული მოსახლეობასთან შეხვედრებზე.